მოგესალმებით, ბატონო სპიკერო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო კოლეგებო და ჩვენო თანამოქალაქეებო. დღევანდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ რეალური დემოკრატიული რეფორმები ამ ქვეყანაში ბოლო 20 წლის განმავლობაში საზოგადოებასთან ერთად განახორციელა ქართული ოცნების ხელისუფლება. ვინაიდან მხოლოდ ამ 2-3 წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში პრემიერ-მინისტრის და მინისტრების ვიზიტების რაოდენობა აღემატება წინა 20-25 წლის განმავლობაში, რაც კი აქ პოლიტიკურ დებატებზე პრემიერ-მინისტრები და მინისტრები ან პრეზიდენტები ყოფილან ჯამში ყოველას, მეგობრებო. ეს არის ის კონსტიტუცია, ეს არის ის საპარლამენტო მართველობის მოდელი, რომელიც ქართულმა ოცნებამ დაამტკიცა და მხოლოდ ქართული ოცნების მართველობის პირობებში ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერით გახდა შესაძლებელი. ეს არის ის რეგლამენტი და ის საკანონმდებლო რეფორმები, რომელიც ჩვენ გავატარეთ და რომელსაც სამწუხაროდ ოპოზიციის უდიდესმა ნაწილმა მხარი არ დაუჭირა თავის დროზე. თუმცა ისიც კარგია, რომ დღეს უკვე ამ საჯარო სიკეთეებს და ამ დემოკრატიულ პლატფორმას, რომელიც აქ ჩვენ ყველამ ერთად შევქმენით, იყენებს ოპოზიცია. ზუსტად ამისკენ მოგიწოდებით ჩვენ. და დღეს, რომ უფრო აქტიური საპარლამენტო დღეა, დღეს რომ ოპოზიციას შეუძლია, რისთვისაც აირჩია ხალხმა, ის რომ გააკეთოს, აი ეს არის ზუსტად თუ რა დემოკრატიაში რა განსხვავება არის ჩვენი ხელისუფლების პირობებში და მაშინ. ჩვენ გავაკეთეთ რეფორმები, რომელზეც ყველა წინა პოლიტიკური თაობა, ყველა წინა ოპოზიცია ოცნებობდა, რომელსაც პირდებოდა ბევრი ხელისუფლება საზოგადოებას, მაგრამ ამის რეალურად გაკეთება შეძლო მხოლოდ ქართული ოცნების პოლიტიკურმა გუნდმა და ეს რეფორმები დღეს უკვე აგერ რეალურ ცხოვრებაში ხორციელდება. რაც შეეხება დებატს დღევანდელ საკითხზე, თვითონ ინტერპელაციის ინიციატორს რომ გამოვეხმაურო, ნახეთ, ოპოზიციის წარმომადგენელმა ამ ტრიბუნიდან ჩამოთვალა ის 4 ფუნდამენტური პირობა, რომელიც სახელმწიფოს ჭირდება, რომ გახდეს ევროპული და გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. მან თქვა, რომ ამისათვის საჭიროა დემოკრატია, ძლიერი ფუნქციური დემოკრატია, საჭიროა ეკონომიკა, საჭიროა უსაფრთხოება და საჭიროა კანონის უზენაესობაო. ეს ციტატაა. მოდით ახლა სათითაოდ შევხედოთ ამას. აი პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის და მისი მთავრობის პირობებში, ჩვენი საპარლამენტო და პოლიტიკური გუნდის მართველობის პირობებში, ამ 4 მიმართულებით, რომელზეც თქვენ აქ პრეტენზიები დააყენეთ, თუმცა სათაურების დონეზე, ანუ თქვენ ის ოპოზიცია ხართ, რომელიც მხოლოდ სათაურებით ლაპარაკობთ ამ ტრიბუნიდან, იმიტომ რომ 12 პუნქტის ფარგლებში რა კანონებს შემოვიტანეთ დასამტკიცებლად, ჩვენ თქვენი არგუმენტები არ გვინახავს, მაგრამ სათაურები ბევრი ვნახეთ, რომ ეს არ ვარგა, რომ ეს არ მოგწონთ, რომ ეს ის არ არის, რასაც ელის საზოგადოება, ოღონდ რომელი საზოგადოების სახელით საუბრობთ, ეგ მინდა რომ შეგახსენოთ. თქვენი საზოგადოების სახელით საუბრობთ, რომლის უმცირესობამაც ხარი დაგიჭირათ, მაგრამ ისიც კი არის კადრეთ, რომ თქვენი ამორჩევლების პატივი გეცათ აქ პარლამენტში შემოსულიყავით და გემუშავათ. 8 თვე დაგჭირდათ, როცა თქვენს ქვეყანას ყველაზე ძალიან სჭირდებოდა ფუნქციური პარლამენტი, ქმედითი პარლამენტი. თქვენ მაშინ 8 თვის განმავლობაში საკუთარ ქვეყანასთან იყავით გაბუტულები და ბოიკოტში იმყოფებოდით, სანამ ევროპარლამენტარებმა პირდაპირ არ გითხრეს, რომ ძირს უთხრიდით საქართველოში დემოკრატიას. ეხლა განვიხილოთ სათითაოდ. დემოკრატია თქვენ როგორ წარმოგედგინათ და ჩვენ როგორი დემოკრატია გვაქვს? Ну, არაფერს აღარ ვამბობ. ეხლა პრემიერ-მინისტრი რომ ინტერპელაციით მოიწვიეთ პარლამენტში, ეს რომ თქვენი მართლობის დროს წარმოუდგენელი ილუზია იყო, მაგაზე აღარ ვლაპარაკობ. მაგრამ უბრალოდ დემოკრატიები რომ შევადაროთ, თქვენ როგორ წარმოგედგინათ და ჩვენ როგორი დემოკრატია ჩამოვაყალიბეთ. დღეს საქართველოს პარლამენტში არის 9 ოპოზიციური პარტია წარმოდგენილი. თქვენ ყოველთვის თქვენი დემოკრატია იყო ერთპარტიული და ყოველთვის პარლამენტი იყო ნოტარიუსი და არავითარი ძალა აქ ოპოზიციას არ ქონია. დღეს ნახეთ, შეადარეთ თქვენი მანდატების რაოდენობა, ნახეთ სხვა ევროპული პარლამენტები და ნახეთ პრეისტორია, ოპოზიცია როდის იყო
ამდენი მანდატით წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. Ეს საპარლამენტო დემოკრატია, სულ შევხედოთ. Mere vnachot instrumentebi, romelic aku sa parlamento kontrolistui, aku opozicia, zda parlaments, še udarebeli gaskhoveba. Demokratia skidev rashirdeba, informirebuli mokhalakheebi. Rogori iqo tkveni demokratia, 4 televizia mauzqeblobda, 4-ves litsenziebs akontrolebda mtavrobis erti konkretuli adamiani, saredaktsio politikas sisakontrolebda, rodesas gabeda romeligas televiziam. Განსხოვებული სარედაქციო პოლიტიკა ქონოდა, შევიდნენ, რეიდი ჩაატარეს, ჟურნალისტები დააპატიმრეს და ჟურნალისტებს მერე მიაყოლეს ანტენებიც, იმიტომ რომ ანტენების აღმოჩნდა, რომ მაშინ თურმე სახელმწიფო წინააღმდეგ მოქმედებდნენ. ეს ყველაფერი საჯარო ეთერით განმარტა და ხალხს აუხსნა მაშინდელმა მთავარ პროკურორმა და უთხრა, რომ დემოკრატია სჭირდებაო. Nu, este televizia un gatișul, este un jurnalist, este un psihesi, soria, constituția, rad gakeș dau. Rodesas, hesucrito, napote, bihomuna suiodeso, este o mașină, mi se garmarteba. Drest cuen, usit cuen, da magitam githarit, cuen, batonul manjgala zero. Erti gigabaiti politicuri mehsere barga gacniat. Arski gahsot. Arski gahsot gushin rakhteboda, roisas media menedžerze, tavisupali medis, plagmas ezakhit, adamians, romelis ar bevda medias. Arski gahsot, ro shemdeg, rotsa is opozitsiashi iqo, da Rustavi oris direktori gakhta, briefingi chaatara pirdapir da jurnalistebs mia shevakhseno. Briefingi chaatara da pirdapir tkva, pirdapir etanshi ro, diakho, me jurnalistebs viqenebdi politikuri miznebistviso. Kveni ganskhadebebi me ar makhsos, mashin რო შეგესწორებინოთ მისთვის, რომ ჟურნალისტების გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის ეს არ არის თავისუფალი მედია. Ჩვენ დროს კი რა ხდება? 20 მედია საშუალებაა ქვეყნის მასშტაბით მაუწყებელი, 120-ზე მეტი რეგიონული მედია, ის ლიცენზიების სისტემა, რაც ქონდათ, გველეშაპევით რო იყავით, ზეთ ჩაბღაუჭებული, გაუქმებულია და დღეს ნახეთ განსხვავებული აზრი, ნახეთ თუნდაც ხელისუფლების მიმართ კრიტიკა. Რა თავისუფალ მედიაზე და რომელ მედია მენეჯერებს საუბრობს საერთოდ? თავისუფალი მედია არის დღეს, მედია არის ბევრად თავისუფალი, ვიდრე ყოფილა როდესმე და მით უმეტეს თქვენი დემოკრატიის პირობებში. მეორე, ეკონომიკა. Მე მესმის, რომ როდესაც პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი საუბრობს ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე, ეს თქვენთვის არის ძალიან გამაღიზიანებელი. Გვესმის, რომ ალერგია გაქვთ საქართველოს ეკონომიკურ ზრდაზე და ორნიშნა რიცხვზე საერთოდ ჰიპერალერგიურები ხართ, მაგრამ ეს ხო თქვენი ქვეყნის ეკონომიკაა. თქვენ ხო იცით, რომ ეკონომიკის გარეშე ეს ქვეყანა ვერ გახდება ევროკავშირის წევრი და ევროპული ოჯახის წევრი. თქვენ ხო იცით, რომ პრემიერ-მინისტრი, როდესაც ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობს, ეს არ არის მხოლოდ წელს. თქვენ ხო იცით, რომ ომამდეც იყო ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, მაგრამ არ გინდათ, არ გიყვართ თქვენ თქვენი სამშობლო. Თქვენ მოქმედებთ ზუსტად საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ და ამ ოპოზიციის დიდი ნაწილი, რადიკალური ოპოზიცია, მათ შორის თქვენ, აქ რო ხმამაღლა საუბრობდით, პირდაპირ ხართ ანტისაზოგადოებრივი და ანტისისტემური პოლიტიკური ჯგუფი, რომელსაც არ უნდა ამ ქვეყნის არც ეკონომიკური განვითარება. სინამდვილეში ეს ეკონომიკური ზრდა გამოიწვია პირველ რიგში რამ? უსაფრთხოებამ, რომელზეც პრემიერ-მინისტრმა ზოგჯერ არაპოპულარული გადაწყვეტილებების მიიღო. თქვენ პოპულისტები ხართ, მაგრამ პრემიერ-მინისტრს კარგად ესმის, რომ პოლიტიკა არ არის მხოლოდ პოპულარული გადაწყვეტილებები და პოპულარული განცხადებები. მას კარგად ესმის, რომ პოლიტიკა არის საზოგადოებრივი ინტერესების და ქვეყნის ინტერესების დაცვა. იქნება თუ არა ეს პოპულარული, ამას შემდეგ საზოგადოება გადაწყვეტს არჩევნებში, მაგრამ ამით მთავრობა ვერ იხელმძღვანელებს. თქვენ რაც არ უნდა ბევრი იყვიროთ და ილაპარაკოთ. ეკონომიკური ზრდა არის რეფორმების შედეგი. Და აქ ფინანსთა მინისტრებს ზანდებოდა გუშინა, მან ისაუბრა, რომ მხოლოდ ერთი რეფორმით, რომელიც ჩვენ პარლამენტში დავამტკიცეთ, 3 მილიარდამდე დარჩა კერძო სექტორს, რომ ახალი სამუშაო ადგილები შეექმნა. ბატონო სპიკერო, თუ შეიძლება 5 წუთი ჩვენი დროიდან რომ დამიმატოთ, რა შეეხება უსაფრთხოებას, თქვენს მიერ დასახელებულ მესამე პირობას. თქვენ საერთოდ რა გააკეთეთ უსაფრთხოების გამტკიცებისთვის? მითხარით უსაფრთხოების შესახებ, რომელიმე კანონს დაუჭერეთ ხარი ამ პარლამენტში, უსაფრთხოების საკითხები რომ განიხილებოდა აქ, მოსული იყავით უსმენდით, საერთოდ კითხვები დასვით,
tu საზღვარგარეთო სადადიხართ იქ განამტკიცებთ საქართველოს უსაფრთხოებას. Არც უსაფრთხოება არ გინდა თქვენ მოწოდებები რომელსაც აკეთებდით ომის დაწყების პირველ თვეებში. როდესაც პირდაპირ იკვეთებოდა რომ თქვენ გინდოდა დესტაბილიზაცია. როდესაც ქუჩის პოლიტიკას არჩევდით საპარლამენტო პოლიტიკას. Მაშინაც და როდესაც არჩევნების შედეგებს ბოიკოტს უცხადებით ეს ყველაფერი იყო ზუსტად უსაფრთხოების წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯები. Ამიტომ თქვენ არც უსაფრთხოება არ გინდოდათ და არც დღეს არ გინდათ რომ ამ ქვეყანაში იყოს მშვიდობა და უსაფრთხოება. Და მეოთხე, კანონის უზენაესობა. Ეს ეს თქვენი დასახელებული პირობები. Თქვენი კანონის უზენაესობა როგორ მუშაობს? Ანუ თუ ადამიანი არის დიდგვაროვანი, დიდთანამდებობიანი წარსულის, შეიძლება რომ მან გაძარცოს რომელიმე კომპანია 7 მილიონით, ან მეორე შემთხვევაში შეიძლება რომ სტრასბურგს ქონდეს გადაწყვეტილება გამოტანილიო, ეს ადამიანი ვერტიკალში იდგა ერთი უბრალო მოქალაქის ყოლობის ჩასაფარცხად. თქვენი კანონის უზენაესობა ეგრე მუშაობს, რომ შეიძლება ეს ადამიანი ამოეფაროს პოლიტიკას, შეიძლება ჟურნალისტებს ამოეფაროს უკან და მას შეიძლება რომ პოლიტიკურად ვაპატიოთ ყველაფერი. მაგრამ თქვენ არ გაქვთ პასუხები სხვა მოქალაქეებისთვის, ვინც სხვა დანაშაულებისთვის გასამართლნენ. Არ გაქვთ, იმიტომ რომ თქვენი მართლმსაჯულება იყო და თქვენს გონებაში დღემდე რჩება შერჩევით მართლმსაჯულებად. თქვენ შეგიძლიათ, რომ ერთ დაარქვათ მედია მენეჯერი, მეორეს დაარქვათ თავისუფლების შუქურა, როცა ორივეზე იცით რომ ორივენი არიან უმძიმესი პოლიტიკური და სამართლებრივი მემკვიდრეობის მატარებლები და რომელსაც იცით რომ ევროპაში არცერთი დასავლური, არცერთი ევროპული სახელმწიფო არ იკადრებს რომ ეს ადამიანები მიაფაროს თვალს მართლმსაჯულების გარეშე. მაგრამ თქვენ ხართ ამ მართლმსაჯულების მომხრე, სადაც თქვენ გინდათ რომ ერთის ხრივ მძარცველები, 7 მილიონის მომპარავი, ადამიანების ყოლობების გამართლებელი იყოს პრივილეგირებულ მდგომარეობაში და გააუშვათ სადღაც დასასვენებლად, მაგრამ სხვა თქვენი მოქალაქეები, ვისი გვარებიც არის თქვენ არ გაინტერესებთ. აი ესეთი მართლმსაჯულება გინდათ თქვენ რომ იყოს ამ ქვეყანაში, მაგრამ ეს ვერ იქნება. ეს არ არის ევროპული მართლმსაჯულება და კანონის უზენაესობა. ამიტომ აგერ არის ხელისგულზე. ოთხივე ფაქტორი, რაც თქვენ დაასახელეთ, თქვენ გაქვთ უკუღმა და თქვენს ცნობიერებაში, თქვენს პოლიტიკურ ცნობიერებაში ეს არის ამოტრიალებული და ამ ქვეყანას და ამ საზოგადოებას არ უნდა თქვენი ამოტრიალებული დემოკრატია. არ უნდა დემოკრატია, რომელიც თქვენ ქონდათ შექმნილი ხალხის გარეშე. არ უნდა თავისუფალი მედია მედიის გარეშე. არ უნდა ეკონომიკა, რომელსაც შეუძლია მხოლოდ თანამდებობის პირებმა ისარგებლონ. არ უნდა ჯანდაცვა, რომელიც 4 ადამიანის გასამდიდრებლად და თქვენი თანაგუნდელების მოიკითხეთ, სხვათა შორის, ვინც გამდიდრდნენ იმ ჯანდაცვის სისტემის პირობებში, არ უნდათ მათ ესეთი ჯანდაცვა, არ უნდათ მათ ესეთი თავისუფალი მედია. საზოგადოებას უნდა ისეთი სახელმწიფო, სადაც არის თანასწორობა, სადაც ადამიანის ხმას აქვს მნიშვნელობა, სადაც მისარჩევას სცემენ პატივს და სადაც ოპოზიციას არ აქვს კომპლექსი, რომ იყოს ოპოზიცია. გესმით? ანუ თქვენი გაგება, რომ არჩევნები არ არის უნდა ვაღიაროთ სანამ ჩვენ არ მოვიგებთ, არასწორია. თქვენი პრეზუმცია, რომ ჩვენი გაფუჭებული ჯობია ყველას გაკეთებულს, არასწორია. თქვენი გაკება, რომ მართლმსაჯულება არის უბრალო ხალხისთვის, მაგრამ გამოჩენილი ადამიანებისთვის, ცუდად გამოჩენილი ადამიანებისთვის, მითუმეტეს, ის უნდა იყოს მართვადი ხელით, არ უნდა ამ საზოგადოებას. ამიტომ აქ რო გამოდიხართ და ამ ყველაფერს ხადაგებთ, მე ნუგიკვირთ, რომ 0%-ს იღებთ არჩევნებში. და მე ნუწუწუნებთ ევროპაში, რომ აქ ჯადოსნური ჯოხის დამსახურებაა, რომ თქვენ აგებთ ყველა არჩევნებს. იმუშავეთ დადექის სწორი პრინციპების ხარეს. გაიგეთ რეალური ევროპა რა არის და მაშინ ნახავთ, რომ საზოგადოებას რეალურად შეიძლება გაუჩნდეს თქვენს მიმართ ნდობა. თუმცა დღეს მიდიხართ ზუსტად საპირისპირო მიმართულებით. ანტიევროპული მიმართულებით, ანტისაზოგადოებრივი მიმართულებით. პრემიერ-მინისტრს და მთავრობას მე უსურებ წარმატებას, იმიტომ რომ მათ ურთულეს პერიოდში შეძლეს ძალიან ძიმე გამოწვევებზე პასუხების მომზადება, ძალიან სერიოზული რეფორმების გატარება და წინ გვაქვს მნიშვნელოვანი ამოცანები, რომელსაც მე დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი და მისი კაბინეტი შეასრულებს წარმატებით. საპარლამენტო გუნდი დღეს არის კონსოლიდირებული, თუ თქვენ არ გინდათ რეკომენდაციების შესრულება, თუ თქვენ არ გინდათ საქართველოს ევროპულ ოჯახში შეყვანა, ამას გავაკეთებთ ჩვენ, როგორც ეს არერთხელ მოხდა
țina reformebis, tu țina gadați pe telebebis, dro, sacatolo, midis, europolim martule bebita, midis, europiscan, sacutari rifsebis, suverenitatis, de sacutari interesebis, daci, sacutari halchis, pateus semit. Didi Madloba.